გამარჯობათ, მე გახლავართ ქეთევან ხუციშვილი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორი, ეთნოლოგიის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტის ხელმძღვანელი. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა გახლავთ მშვიდობიანი თანაცხოვრების კულტურა კავკასიაში. თავისთავად თემა ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებოა, განსაკუთრებით დღევანდელი ჩვენი რეგიონისათვის. Მაგრამ ყოველთვის ეს იყო ის თემა, რაც აღელვებდათ ადამიანებს, ვინც ჩვენს რეგიონში ცხოვრობდა და მეტიც ეს გახლავთ ის საკითხი, რაც ბევრ ისტორიულ რეალიას თუ ყოფით რეალიას გვიხსნის დღევანდელი პერსპექტივიდან. მოგეხსენებათ, კავკასია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ჭრელი რეგიონია, ბევრი პარამეტრით და თვალსაზრისით, იქნება ეს ეთნიკური შემადგენლობა, ლინგვისტური სიჭრელე, რელიგიური მრავალფეროვნება თუ ეთნოკულტურული და ტერიტორიული ყოფითი რეალიების მრავალფეროვნება. Და მიუხედავად ასეთი სიჭრელისა, კავკასიაში ოდითგანვე 1000-ეულების მანძილზე ჩამოყალიბებული იყო სპეციფიკური ეთნოგრაფიული ყოფითი მახასიათებლები, რაც ხელს უწყობდა ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი თანაცხოვრების სისტემების შექმნას. და სწორედ ამ სისტემების წყალობით მოხერხდა ის, რომ აი ამ მართლა ცხანგრძლივი პერიოდების მანძილზე, მიუხედავად ინტერესთა მოთხოვნილებათა თუ ისე ეთნოგრაფიული ყოფითი განსხვავებულობის საფუძველზე ჩამოყალიბებული სხვადასხვა ინტერესებისა, აქ მცხოვრები ხალხები მშვიდობიანად დანარსებობდნენ და მეტიც ის საკითხები, რაც შეიძლებოდა გამხდარიყო კონფლიქტური ან დაძაბულობის გარემოს შემქმნელი, აი ეს გარემო გარდაექმნათ შეჯიბრებითობის და გარკვეული თანამშრომლობის გარემო. ამას თავისი საფუძვლები ჰქონდა და მიზეზები. რასაკვირველია, მე მხოლოდ ახლა ეთნოგრაფიული პერსპექტივიდან, ანთროპოლოგიური თვალსაზრისიდან მინდა განვიხილო ეს ყველაფერი და შევმატო ალბათ ჩვენს ცოდნას ეს კიდევ ერთი პერსპექტივა. თუ რატო მოხდა და როგორ მოხდა და ეგებ და შესაძლებელია კიდევ გავააქტიუროთ მთელი რიგი რეალიები, რაც ისევ ხალ შეუწყობს ამ მრავალფეროვანი საზოგადოების მშვიდობიან ურთიერთობას. Კერძოდ ეს გახლავთ ის, რომ ხანგრძლივმა თანაცხოვრებამ გამოიწვია მთელი რიგი ყოფითი მახასიათებლების გაჩენა, რაც ამ ხალხებისათვის გარკვეული საფუძველი იყო იმისა, რომ შეექმნათ თუ არ ვიტყვით მსგავსი, ყოველ შემთხვევაში ძალიან ესე ერთმანეთთან ახლოს მყოფი ღირებულებათა სისტემები და რიგ შემთხვევაში მსოფლმხედველობრივი წარმოდგენები ურთიერთობების ფორმებზე, სოციალურ კავშირებზე და ასე შემდეგ. და ეს იყო, როგორც ჩანს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა, რომ მოხერხდა შემდგომ უკვე ყოფითი მახასიათებლების განვითარება. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი გახლდათ ის, რომ თანაცხოვრების პერიოდში ბევრი რეალის გაზიარება ხდებოდა. და ამასთან ერთად გასათვალისწინებელია ისიც, რომ მთელი რიგი რეგიონები და ჯგუფები დაახლოებით იზიარებდნენ სოციო-საზოგადოებრივი აი ორგანიზაციის ფორმებს, სოციო-ნორმატიულ შეხედულებებს და ასე შემდეგ. და ყოველივე ეს ქმნიდა გარკვეულ ფაქტორებს, რომლებიც შემდგომ უკვე გავლენას ახდენდა და ეთნოგრაფიული ყოფითი მახასიათებლების რეალიების და ჩვეულებრივი, ასე იგი, მოვლენების განვითარებაზე. დავიწყებ იმის დახასიათებით, რომ ჩვენ ჯერ ერთი ლაპარაკობთ ტრადიციულ კულტურაზე და ძირითადად გულისხმობთ გვიანდელი შუა საუკუნეებიდან მოყოლებული 19 საუკუნის ჩათვლით ალბათ არსებულ რეალობას, ანუ იმ პერიოდს, სანამ კავკასიაში რუსეთის იმპერია გამოჩნდებოდა და ძალიან ძლავრ გავლენას მოახდენდა ტრადიციულ არსებულ ყოფით კულტურაზე. მანამდე ურთიერთობები, კომუნიკაცია კავკასიის ხალხებს შორის იყო ინტენსიური და სწორედ ამ კომუნიკაციის წყალობით განვითარდა ეს მსგავსი რეალიები. Და მოხდა ისე, რომ საზოგადოებრივი მოწყობაც დაახლოებით ყოველ შემთხვევაში მთელ რიგ რეგიონებში, მაგალითად მთიანეთში, მათ შორის საქართველოს მთიანეთში, ჩრდილო კავკასიის მთიანეთში და ასე შემდეგ, მსგავსი გახლდათ. კერძოდ, მე გულისხმობ მაგალითად მართველობის ფორმებს. მცირე დასახლებებში თუ შედარებით დიდ დასახლებებში იქნებოდა ეს სასოფლო ტერიტორიული თემები თუ უფრო მსხვილი გაერთიანებები. და აი ამ გაერთიანებების მართველობის სისტემა რანაირი იყო, როგორი იყო ადამიანთა ჩართულობის ხარისხი, ეს დაახლოებით პატარა ვარიანტულობით იცვლებოდა, მაგრამ ძალიან მსგავსი იყო ერთმანეთის. ბროლ ყოვლისა მხედველობაში მაქვს მაგალითად
ეგრეთ წოდებული დღეს ჩვენ რასაც უწოდებთ სახალხო კრებები, აი სათემო კრებები, ან უხუცესთა საბჭოები, რომელთა პრეროგატივაც იყო მთელი რიგი ადგილობრივი საკითხების განხილვა და არა მხოლოდ, არამედ მეზობლებთან ურთიერთობის საკითხების და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს სისტემა იძლეოდა საშუალებას, რომ აი არა მხოლოდ მართველობაში, არამედ სხვა ურთიერთობებში იქნებოდა საზოგადოებრივი ურთიერთობები თუ სოციონორმატიული ხედვები, შეხედულებების მსგავსება გაჩენილიყო და გარკვეული ღირებულებათა სისტემები ჩამოყალიბებულიყო, რომლებიც გამეორებ, რომ ერთი ლოკალურ ტერიტორიული ჯგუფიდან მეორემდე შეიძლებოდა განსხვავებული იერარქიით ჩამოყალიბებულიყო, მაგრამ ძირითადი ელემენტები მაინც იყო საერთო და გაზიარებული. მაგალითად, გაგება იმისა, თუ რას ნიშნავს ვაჟკაცობა. მაგალითად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირებულება გახლდათ სტუმართ მასპინძლობა და ბევრი ასეთი ჩამოთვლა შეიძლება და განმარტება. ამ ყველაფერს ემატებოდა ინტენსიური კომუნიკაციიდან გამომდინარე გარკვეული სავალდებულოდ გაჩენილი ეთნოგრაფიული რეალიები. Კერძოდ, ძალიან ბევრი მაგალითი არის ისტორიულად წყაროებით, ეთნოგრაფიული მონაცემებით დადასტურებული, თუ როგორ ხდებოდა ხელოვნური ნათესაობის ფორმების გააქტიურება ან გაჩენა და ეს ეხებოდა არამხოლოდ ერთი ეთნოკულტურული ჯგუფის შიგნით ურთიერთობების რეგულირებას, არამედ სხვადასხვა ეთნოკულტურულ თუ რელიგიურ თუ ლინგვისტურ ჯგუფებს შორის ურთიერთობებს. და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ მიუხედავად ამ მრავალფეროვნებისა, თვითონ რეგიონი არ არის დიდი, ფიზიკურ გეოგრაფიულად ტერიტორია შედარებით მცირეა და ამ ადამიანებს უხდებოდათ გამკლავება იმ გარემოსთან, რომ ერთი მხრივ უნდა მოეპოვებინათ საარსებო წყაროები და მეორე მხრივ ეს წყაროები შესაძლებელია გაზიარებული ყოფილიყო სხვა ჯგუფებთან და უნდა დაერეგულირებინათ ურთიერთობები ისე, რომ შესაძლებელი ყოფილიყო აი ხალხთა გარკვეული ჯგუფების თანაარსებობა. და ასეც მოხდა კიდევაც. ხელოვნური დანათესავების ფორმებიდან ყველასათვის ცნობილია ფართოდ გავრცელებული ასეთი ტრადიციები, როგორიცაა მაგალითად ძმადნაფიცობის ჩვეულება, როგორიცაა გაძიძავების ტრადიცია, როგორიც არის ასევე მაგალითად რელიგიურ რიტუალებში ჩართვის წყალობით დანათესავება და ასევე ეკონომიკური ურთიერთობების გამტკიცება ხელოვნური ნათესაობის ფორმებით. გაძიძავების ჩვეულება ფართედ იყო გავრცელებული კავკასიის ყველა რეგიონში და ორი მიმართულებით ხორციელდებოდა. ერთი ეს გახდა თვითონ ჯგუფის შიგნით სხვადასხვა სოციალურ ფენებს შორის და ახლა ყველაზე ესეთი თვალსაჩინო ჩვენთვის ცნობილი მაგალითი გახლავთ ალბათ აკაკი წერეთლის ისტორია და იცით, რომ ეს ემსახურებოდა ჯგუფის შიდა კომუნიკაციას, შიდა კავშირების გამტკიცებას სხვადასხვა სოციალურ ფენებს შორის. და ძირითადად ეს ხდებოდა თქვათ არისტოკრატიული ოჯახებიდან შედარებით სოციალურ დაბალფენებში ბავშვების აღსაზრდელად გაბარება იმისათვის, რომ ამ ბავშვებისათვის უფრო მეტად გასაგები ახლობელი ყოფილიყო რეალური ვითარება ამა თუ იმ კონკრეტული ჯგუფისა, რომლის წარმომადგენლებს თვითონ იყვნენ და სამომავლოდ თვითონ უნდა გარკვეული ვთქვათ ფუნქცია ეტვირთათ ამ ჯგუფის მართველობისა. და მეორე მიმართულებით ეს გახდათ ეთნოსთა შორის, სხვადასხვა ეთნოკულტურულ ჯგუფებს შორის იგივე ჩვეულების ძალიან ფართედ გავრცელება და ესე ცნობილია როგორც ისტორიული წყაროები და დოკუმენტებით, ასევე განსაკუთრებით ეთნოგრაფიული მასალით. კერძოდ, საქართველოს მთიანეთში ეს ჩვეულება საკმაოდ ხანგრძლივად შენარჩუნდა. მაგალითად, სვანეთის ფეოდალური სახლის წარმომადგენლები ჩვეულებრივ თავიანთ ვაჟებს აძიძავებდნენ, ანუ აღსაზრდელად მიაბარებდნენ ჩრდილო კავკასიელებს, ძირითადად ბალყარელებს და ასე შემდეგ. და პირუკუ ისინი აქეთ აბარებდნენ. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რამდენად დიდი მნიშვნელობის იყო ასეთი ჩვეულება, იმიტომ რომ ერთი მხრივ ეს პატარა მაწვილები ეცნობოდნენ მეზობელი ხალხების და კულტურების ყოფით მახასიათებლებს, აი მათ ყოველდღიურობას, სწავლობდნენ ენას და ასე ვთქვათ მათ კულტურას შიგნიდან აი ამ ემიკური თვალთახედვით შეიმეცნებდნენ. რასაკვირველია, ეს ძალიან მომგებიანი და მნიშვნელოვანი იყო სამომავლოდ მათი ურთიერთობების დასარეგულირებისთვის
სტიმულირებად და არამედ იმისთვისაც, რომ როდესაც ეგულებოდათ ერთმანეთი, თქვათ, გარკვეული ტერიტორიების საზღვრების გადაღმა, აი ეს მათ საშუალებას აძლევდა, კომუნიკაცია იქნებოდა ეს სამხედრო საკითხებთან დაკავშირებული, თუ ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებული, უფრო იოლად და მარტივად მოეგვარებინათ. და იმთავითვე განწყობები იცვლებოდა ერთმანეთის მიმართ, როდესაც ერთმანეთს ახლობლად, ნათესავად, შინაურად აღიქვამდნენ. რასაკვირველია, აი ასეთი ეთნოგრაფიული რეალიები გახლავთ ქვაკუთხედი იმ ვითარებისა, რომ აი საუკუნეების მანძილზე ესეთი ღია დაპირისპირება და კონფლიქტი ეთნოკულტურულ ნიადაგზე ამ რეგიონში არ მომხდარა. ასეთი მსგავსი იყო კიდევ ერთი ეთნოგრაფიული ტრადიცია, ეს გახლავთ ძმადნაფიცობის ტრადიცია. აქ სხვადასხვა ფორმებია ყოფაში რეალურად რანაირად ხორციელდებოდა და მყარდებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ფორმა როგორი იყო შესრულების და განხორციელების, მაგალითად იყო, როდესაც საკლავს შესწირავდნენ და აი ამ საკლავის სისხლით მერე ხდებოდა მათი ამ ძმადნაფიცობის მსურველების, თქვათ, დაკავშირება ერთმანეთთან. კიდევ ფართოდ გავრცელებულია და არა მხოლოდ კავკასიის რეგიონში, მაგრამ კავკასიაში განსაკუთრებული მნიშვნელობის იყო ეგრეთ წოდებული ფირცვერცხლის ჭამა. კერძოდ, თასში ვერცხლის ჩათვლა და მერე ამ თასიდან აი სასმელის გაზიარება და ამითი სიმბოლურად, თქვათ, ორ ადამიანს შორის მჭიდრო კავშირის დადება და დამყარება, რაც არ ახლავთ მხოლოდ ფორმალური, არამედ გარკვეულ უფლება ვალდებულებებს და მოვალეობებს გულისხმობდა ორივე მხარის მხრიდან და მეტიც მათი ნათესავების და ახლობლების მხრიდან. შესაბამისად, ეს ნიშნავდა იმას, რომ ერთი კულტურული თუ ტერიტორიული ჯგუფის წევრი მეორე ტერიტორიული და კულტურული ჯგუფის წევრს თავის სივრცეში, თავის კულტურულ გარემოში შემოიყვანდა ბჭყალებში, რომ ვთქვათ, და აი ამითი აფართოებდა თავისივე ჯგუფის არეალს და სივრცეს. და თავისთავად აქაც ცხადია, რომ დამოკიდებულებები, განწყობები განსხვავებული იყო ვიდრე იმათან, ვისთანაც არ ჰქონდათ ასეთი უფლებამოვალეობები. და მეტიც, მხოლოდ ამით კი არ ამოიწურებოდა, არამედ ყოველდღიურ ყოფაში ეს ვალდებულებები მერე მატერიალურად ხორციელდებოდა. მაგალითად, იქნებოდა ეს ქორწინების რიტუალები, იქნებოდა ეს დაკრძალვის რიტუალები, თუ უბრალოდ ყოველდღიური საქმიანობა, ურთიერთდახმარების ფორმები და ასე შემდეგ. ყველაფერი აი ამ ეთნოგრაფიული რეალიების გააქტიურება განაპირობებდა იმას, რომ ჯგუფთა შორის კომუნიკაციის ხარისხი მაღლდებოდა. კომუნიკაციის ხარისხის ამაღლება გულისხმობს ცოდნის გაფართოებას ერთმანეთის თაობაზე, რაც ასევე საწინდარია იმისა, რომ რაღაცა უცხოს და გაუცნობიერებელის და შეუცნობელის მიმართ შიშები იკლებდა და უბრალოდ მართლაც ურთიერთობა იყო გაიოლებული. ასეთივე მახასიათებლებთან რიგს მიეკუთვნება, რასაკვირველია, ქორწინების სხვადასხვა მიმართულებით, თქვათ, საქორწინო წყვილების შერჩევა და ამაში ხელშეწყობა და ასე შემდეგ. და ამავე დროს კიდევ გახლავთ დამოყრების ერთ-ერთი ფორმა, როდესაც კერძმოკეთეები ირჩეოდნენ. ესეც ფართოდ გავრცელებული ჩვეულება იყო, განსაკუთრებით სამხრეთ კავკასიონის სამხრეთ მთიელებსა და ჩრდილოეთ მოსახლე ჯგუფებს შორის. და ეს მხოლოდ დანათესავების სურვილით არ იყო გამოწვეული, არამედ ამას ეკონომიკური საფუძველიც ჰქონდა. მოგეხსენებათ, განსაკუთრებით ისეთ რეგიონებში, სადაც გეოგრაფიული გარემო მაინც და მაინც ხელს არ უწყობს ადამიანებს, რომ აი ხშირი ფიზიკური კონტაქტი ჰქონდეთ, ის არეალები შემოსაზღვრულია, მაგალითად სეზონურად ზოგიერთი ტერიტორია იკეტებოდა და ნაკლები იყო ბარის რეგიონებთან წვდომა. თავისთავად ცხადია, ეს იწვევდა იმას, რომ აქტიურდებოდა ის მიმართულებები, სადაც შესაძლებელი იყო, იმიტომ რომ ამ ადამიანთა ჯგუფებს ისევ და ისევ საარსებოდ ჭირდებოდათ სავალდებულოდ ერთმანეთთან ურთიერთობა. გარკვეული პროდუქტის გაცვლა, აი სავაჭრო ურთიერთობების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. და აი ასეთ შემთხვევაში ბუნებრივი იყო, რომ დაეწყოთ ძიება იმ ტერიტორიაზე, სადაც ასეთი ტიპის ურთიერთობების აგება თუ განვითარება იგეგმებოდა, ისეთი სანდო ადამიანები, ვინც მათივე გარკვეულწილად წრის, კულტურული წრის ნაწილი გახდებოდნენ. ახლა გულისხმობ აქ ნათესაური წრის ნაწილი გახდებოდნენ.
ხდებოდნენ და შესაბამისად ნდობის ხარისხი იყო ძალიან მაღალი ასეთ შემთხვევაში. Და ეს ყველაფერი ისევ და ისევ არ იყო მხოლოდ ცალკეული პიროვნებების თუ სახლების თუ ოჯახების საკითხი. Არამედ ეს ვრცელდებოდა მერე მთელ თემებზე და ჯგუფებზე და შესაბამისად კიდევ ერთხელ ამყარებდა ამ მიმართულებით კომუნიკაციას და ურთიერთობებს. Ამ ინტენსიურმა კავშირებმა და ამ ეთნოგრაფიულმა ყოფითმა ტრადიციებმა და ჩვეულებებმა გამოიწვიეს ისიც, რომ რაც არ უნდა უცნაური იყოს რელიგიური განსხვავებულობის მიუხედავად და მოგეხსენებათ ახლა როდესაც ეს რელიგიური განსხვავებულობა არსებობს, იქ არის შესაძლო გარკვეული ასეთი სივრცეები, სადაც შეიძლება რომელიღაცა საკითხის მოგვარება მაინც და მაინც მშვიდობიანად არ იყოს შესაძლებელი. Და ბევრი მაგალითია განსაკუთრებით თანამედროვე მსოფლიოში, თუ როგორი დესტაბილიზაციის უნარი გააჩნია რელიგიას და როგორი არის ძალიან მაღალი მოტივაცია რელიგიური ნიშნით გარკვეული მოთხოვნილებების წაყენებისა და ასე შემდეგ. აი, კავკასიელებმა მოახერხეს ის, რომ ამ სივრცეშიც, რომელიც საკმაოდ პრობლემურია ბევრი თვალსაზრისით, ასეთი იყო ყოველთვის, ამ სივრცეშიც კი აი ეს ურთიერთობები მშვიდობიან ხათ ჭრილში გადაეყვანათ და რელიგიური განსხვავებულობა არ აღმოჩენილიყო მათთვის დაპირისპირების საფუძველი პირიქით. ეს ყოფილიყო კიდევ ერთი გამაერთიანებელი საფუძველი, კიდევ ერთი გადმიმართულება, რაც ამ ჯგუფების ინტეგრაციას შეუწყობდა ხელს. და ხა ესეც არის სიტყვა, რომ არ დარჩეს ეს ნათქვამი, მაგალითებს მოვიყვან. ისტორიულად, ეთნოგრაფიული მონაცემებით ცნობილი არის, რომ იყო მთელი რიგი სალოცავები, განსაკუთრებით ამ მთიან რეგიონებში, რომლებიც მოიხსენიებიან და ფიქსირდება მასალა ადასტურებს, რომ გაზიარებული იყო სხვადასხვა რელიგიური ჯგუფების მხრიდან. რას ნიშნავს სხვადასხვა, როდესაც ჩრდილო კავკასიაზეა ლაპარაკი, თავისთავად ხარდია, აქ იგულისხმება ქრისტიანების და მუსლიმების ურთიერთობები. ისლამი კავკასიისათვის ამ თვალსაზრისით შედარებით ახალგაზრდა რელიგიაა, მაგრამ უკვე შუა საუკუნეებიდან ვრცელდება ინტენსიურად, გვიანდელ შუა საუკუნეებს გულისხმობ და რასაკვირველია, იწვევდა მერე განსხვავებებს როგორც მსოფლმხედველობრივ სისტემებში, მასზე დაფუძნებულ ეთიკურ სისტემებში და ნორმატიულ სისტემებში. მაგრამ აი ამის მიუხედავად შენარჩუნებულ იქნა ისეთ სალოცავები, როგორც იყო ანატორი, სადაც ჩრდილო კავკასიელები მუსლიმებიც მოდიოდნენ სალოცავად და ქართველი მთიელებიც ლოცულობდნენ. და ბევრი არის ასეთი, შეიძლება პირდაპირ ესე გეოგრაფიულად გავყვეთ ამ ჩრდილოეთ საზღვრებს კავკასიონისა, ანუ ჩრდილო კავკასიელებსა და ქართველებს შორის და ბევრი ასეთი მაგალითი დავახასიათოთ და მოვიყვანოთ. და მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობები ბოლო დრომდე შენარჩუნებული იყო მეტნაკლებად. ანუ გაზიარებული სალოცავი გულისხმობდა ერთიანი საკრალური თემების აღქმის ჩამოყალიბებას და ამ თემებში გაწევრიანება ან მასთან სიახლოვე ისევ და ისევ ვალდებულებებს აკისრებდა ამ თემის წევრებს. და შესაბამისად, სხვა წევრების მიმართაც ასეთი სპეციფიკური ურთიერთობის ქცევის მოდელები ყალიბდებოდა, რაც ისევ და ისევ ხელს უწყობდა მშვიდობიან თანაარსებობას და ახანგრძლივებდა აი ასეთ ურთიერთობებს. ეს მაგალითები არ არის მხოლოდ ისტორიული, იმიტომ რომ ჩვენს დღევანდელ სინამდვილეშიც ჯერ კიდევ არის ცოცხალ მეხსიერებაში შემორჩენილი აი არათუ უბრალოდ როგორც მეხსიერების ფაქტები, არამედ როგორც რეალური ქმედებები აი სხვადასხვა სალოცავთან დაკავშირებით. საქართველოს ტერიტორიაზე განსაკუთრებით იქ, სადაც რელიგიური თვალსაზრისით შერეული მოსახლეობა ცხოვრობს, ბევრია ასეთი ეგრეთ წოდებული ადგილის ფარველი, ფარველად მიჩნეული სალოცავები და ღვთაებები. პირველ ყოვლისა ეს ეხება წმინდა გიორგის სალოცავებს. წმინდა გიორგი, ახლა ამ მიმართულებით აღარ ვიმსჯელებ ბევრს, რომ ესეც გარკვეულწილად ესეთი
მხოლოდ წმინდად ქრისტიანული წმინდანი კი არ არის, არამედ მან გარკვეული წინარე ქრისტიანული ელემენტებიც შეითვისა და შესაბამისად ის ფუნქციები, რაც ამ თუ იმ ადგილას ამ სალოცავებს ეკისრებოდა, ეს განხლავთ, რა თქმა უნდა, იმ საზოგადოების ფარველობა, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე ცხოვრობდა, ნუ მხედრობის, მამაკაცების და ასე შემდეგ ფარველობა და ხელშეწყობა. და აი ეს ფუნქციები ვრცელდებოდა არა მხოლოდ მის უშუალო თემზე, ქრისტიანთა თემზე, არამედ იქ ცხოვრებ სხვა რელიგიის წარმომადგენლებსაც. ბოლო დრომდე და ეს ბოლო დრო გახლავთ ალბათ აი 2000-იანი წლები, ყოველ შემთხვევაში რადიკალური ცვლილებები დაიწყო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ ამ რელიგიური თვალსაზრისით და მოხდა გარკვეულწილად ნორმატიზაცია იმ ჩვეულებებისა, რაც მანამდე იყო გავრცელებული და გარკვეულწილად ამ ნორმატიზაციამ გამოიწვია ის, რომ ეთნოგრაფიული ყოფითი ძველი ტრადიციული რეალიები თანდათან ტოვებს ყოველდღიურობას და ისტორიაში ინაცვლებს. და აი 90-იანი წლების ბოლოს, 2000-იანის დასაწყისში, შეიძლება დღესაც კიდევ ხდება მთელ რიგ ტერიტორიებზე აი ასეთი ფაქტები, რომ მუსლიმები ქრისტიანებთან ერთად მიდიოდნენ ამა თუ იმ სალოცავის მოსალოცად. ასეთი მაგალითები ჩვენ ქვემო ქართლიდანაც შეიძლება მოვიყვანოთ. აი ყველა იმ იქნება ეს კახეთი თუ სხვა ტერიტორიები, სადაც როგორც აღნიშნე უკვე სხვადასხვა ეთნორელიგიური ჯგუფის წარმომადგენლები ცხოვრობენ. ეს გაზიარება გულისხმობდა, რომ ორივე ჯგუფი ამა თუ იმ ტერიტორიას, აი სალოცავის ტერიტორიას საკრალურ მნიშვნელობას ანიჭებდა. და აი ამ საკრალიზაციის წყალობით გარკვეულ ქცევის მოდელს ავითარებდა თავისთვის, არათუ მხოლოდ ამ ტერიტორიასთან მიმართებაში, არამედ ყველა იმ ხალხთან, ჯგუფთან მიმართებაში, ვინც ასევე აღიარებდა საკრალურობას ამა თუ იმ სალოცავისა და ტერიტორიისა. და ეს გამოიხატება იმაში, რომ შესაძლებელი იყო ერთდროულად, ერთი და იგივე დღეს, როდესაც დღეობა იყო ამა თუ იმ აი ამ წმინდანისა, ძირითადად მაინც ეს არის წმინდა გიორგი, ამ დღეს ერთად მიდიოდნენ და თქვენ მოგეხსენებათ ტრადიციულად ამ თაყვანისცემის ნაწილი გახდათ მსხვერპლის შეწირვა და მერე ამ შენაწირის გაზიარება, ანუ ტრაპეზი საერთო, რაც ასევე გახდათ გარკვეული სტიმული იმისა, რომ ასეთი საერთო სივრცეები ჩამოყალიბებულიყო ერთი მხრივ ურთიერთობისთვის და მერე ამ ურთიერთობაზე დაფუძნებით გარკვეული მსოფლმხედველობრივი იდეების, ეკონომიკური კონტაქტების დამყარების, გაზიარების და ასე შემდეგ. და იყო კიდევ შემდეგი ფორმით, რომ ერთი და იგივე დღეს თუ არა, ერთი დღის გამოშვებით, ყოველ შემთხვევაში ერთი და იგივე ადგილას აი ეს ლოცვა, ну, საკმაოდ გავრცელებული წესი გახდა. და რა შეეხება თვითონ რიტუალურ ნაწილს და მხარეს, მოგახსენეთ, რომ მსხვერპლს წირავდნენ, იქნებოდნენ ეს თქვა თუ ქვემო ქართლის მაგალითს ავიღებ, მართლმადიდებელი ქართველები იქნებოდნენ, ეს სომხეთის 60 ქულო ეკლესიის მრევლი ქრისტე სომხები თუ მუსლიმი აზერბაიჯანელები, აი მათთვის სამივე ჯგუფისთვის ეს დამახასიათებელი იყო. ამას გარდა თავისთავად ხადია ადამიანთა საზოგადოების წარმომადგენელი, რასაც შეესთხოვს წმინდანს თუ თაებას, ეს დაახლოებით ერთი და იგივეა. პირველ ყოვლისა ეს არის კეთილდღეობა. უშუალოდ პირადად იმ ადამიანის, ვინც არის მთხოვნელი, მისი ოჯახის წევრების, ახლობლების და არა მხოლოდ, არამედ მთელი მისი ჯგუფისა, ვისაც ის წარმოადგენს. და რასაკურველია ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, ეს უპირველესი რამ არის. შესაბამისად ის ტექსტებიც კი, რითიც მიმართავენ ღვთაებებს თუ წმინდანებს თუ სალოცავებს, და იდენტურია, ძალიან ჰგავს ერთმანეთს, თუმცა ჩვენ შეიძლება ვიმსჯელოთ მათ წარმომავლობაზე, გაზიარების ხარისხებზე და ასევე სინკრეტიზაციის ფორმებზე, რომ რა არის ქრისტიანული, რა არის წინარე ქრისტიანული და რა არის კიდევ შეიძლება სხვა კულტურიდან ან რელიგიური სისტემიდან ნასესხები და შემოყვანილი ამა თუ იმ სივრცეში. ამას გარდა ისეთი ელემენტები, რაც ვთქვათ,
არ არის მახასიათებელი ზოგადად მუსლიმური რიტუალებისთვის. აი ისიც კი იყო გაზიარებული ქრისტიანული რიტუალებიდან. იქნებოდა ეს სანთლების ანთება, თუ სხვა აი მსგავსი გამოხატულება თაყვანისცემისა და პატივისცემისა ამ სალოცავების მიმართ. და დანარჩენი თქვა სალოცავების გარშემო წრიული მოძრაობა, აი ეს სამჯერად ეკმედებები, თუ ამბორი კედლების და ასე შემდეგ, ესე შეიძლება ვთქვათ, რომ ესეთია ფართოდ გავრცელებული და გაზიარებული რეალიები. და უბრალოდ გარკვეული ცვლილებები ამ მიმართულებით ისე აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ მიმდინარეობს და მიმდინარეობს იმის გამო, რომ რელიგიისაკენ, ნორმატიული რელიგიისაკენ ესეთი მასობრივი ვთქვათ მიბრუნების პროცესები დაიწყო ყველა ამ ჩემს მიერ დასახელებულ რელიგიურ ერთიმხრივ ორგანიზაციებში და თავისთავად ცხადია მერე მის მრევლში. ამ სალოცავებთან დაკავშირებით საინტერესო გახლავთ კიდევ ერთი ფაქტი, რომ დღეისათვის აშკარად იკვეთება ასაკობრივ ჯგუფებში განსხვავებული დამოკიდებულებები. სწორედ ამიტომ ხაზი გაუსვი, რომ როდესაც ტრადიციულ კულტურაზე ვლაპარაკობთ ამ აი მშვიდობიანი თანაცხოვრების სისტემისა, ეს სწორედ ძველ ეთნოგრაფიულ ყოფაში არის ფიქსირებული. და თუ კი კიდევ არის, ვთქვათ, სრული სახით წარმოდგენილი მეხსიერებაში, ან არსებობდა პრაქტიკაში, ეს არის შედარებით უფროსი თაობის ადამიანთა მეხსიერებაში და ნაწილობრივ პრაქტიკაში. შუა ასაკის ადამიანებთან, ანუ იმ ასაკობრივ ჯგუფში, ვიც ვთქვათ თვითონ შეესრო ამ ნორმატიზაციას და ტრანსფორმაციებს, თანდათან იცვლება ეს დამოკიდებულებები და რასაკვირველია, სრულიად განსხვავებულია ახალგაზრდებში, რომლებიც უკვე ახალ გარემოში არიან აღზრდილი და შესაძლებელია ის ტრადიციული ყოფითი რეალიების მონაწილეები, თანაგამსდელები ან მნახველები არც ყოფილან. და ეს გარკვეულ აი ამ დიფერენცირებულ მიდგომებს აყალიბებს და იწვევს. ამას გარდა სალოცავები ეს გახლავთ არამხოლოდ ადგილი, სადაც რელიგიური განწყობები უნდა გამოვლინათ ან რიტუალები შეესრულებინათ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ტრადიციულად კავკასიაში სწორედ დიდი რელიგიური დღესასწაულების დროს აი მნიშვნელოვან სალოცავებთან იმართებოდა ბაზრობები. ანუ იქმნებოდა სივრცეები, სადაც ეკონომიკური ურთიერთობები უნდა განხორციელებულიყო და ხდებოდა მაგ გარკვეული პროდუქტის თუ ნაწარმის გაცვლა. ასეთის მაგალითად მე მოვიყვან აი ალავერდობის დღეობას და ალავერდობის ბაზრობას, წლიურ ბაზრობას, რომელიც მთელი კავკასიისათვის იყო და ძალიან ინტენსიურად ჩამოდიოდნენ ჩრდილო კავკასიელები, ასევე სამხრეთ კავკასიელები, აზერბაიჯანელები და ასე შემდეგ. და აი აქ ხდებოდა ახალი ეკონომიკური თქვათ მიმართულებების თუ არხების გაჩენა და კიდევ ერთხელ იქნებოდა აი სივრცე, სადაც შესაძლებელი იყო ამ ადამიანებს ერთ-ერთად, ანუ ინტერაქცია შემდგარიყო მშვიდობიან საფუძვლებზე, მშვიდობიანი მიზნებით. და თავისთავად ცხადია, ესეც იყო მერე ის სივრცე და ის საფუძველი, რაც საშუალებას იძლევდა, აძლევდა ამ ადამიანებს, რომ პირადი კონტაქტების წყალობით უკვე შემდგომი ეთნოგრაფიული რეალიები აემუშავებინათ. ხელოვნური დანათესავება იქნებოდა თუ კიდევ რაღაცა სხვა ფორმები, რაც ამა თუ იმ კონკრეტული პერიოდისათვის აი აქტუალური გახლდათ ამ ჯგუფებისათვის. ასეთი ბაზრობები თმოფენილი იყო კავკასია და აი რაც არ უნდა უცნაური იყოს, სწორედ დიდ დღესასწაულებს ამთხოვდნენ. ანუ ისეთ პერიოდებს, როდესაც ადამიანების დიდი მასების თავშეყრა იყო შესაძლებელი. და ეს არანაირად არ იყო აღქმული ამ ადამიანთა მიერ, როგორც გარკვეული წინააღმდეგობა, თქვათ აი რელიგიური თაყვანისცემის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. თავისთავად ცხადია, ექსირცები გამიჯნული იყო, სადაც რიტუალები სრულდებოდა და სადაც თქვათ ვაჭრობა ხორციელდებოდა. მაგრამ აი თვითონ ეს ფაქტიც, რომ ეს დაშვება შესაძლებელი იყო, ესეც ადამიანთა გონებაში ამყარებდა ამ შეხედულებას, რომ აი ეს
ეს მშვიდობიანი თანაარსებობა არათუ შესაძლებელია, არამედ სავალდებულო და აუცილებელია და რა თქმა უნდა ეს ეხმარებოდა მერე შემდგომ ყოველდღიურობის წარმართვაში. აი ასეთი მაგალითები ბევრი არის ძალიან ისტორიულად და ეთნოგრაფიულად და ცვლილებები იწყება, მე უკვე აღნიშნე, რუსეთის გამოჩენით კავკასიის ტერიტორიაზე. და არა მხოლოდ თქვათ სამხედრო ფიზიკური არსებობით, არამედ რუსეთის იმპერიის საკმაოდ დიდი ძალისხმევით, რომ აი ეს ტრადიციული ყოფითი მახასიათებლები შეცვლილიყო, ტრანსფორმირება განიცადა და მეტნაკლებად ასეც მოხდა. და რუსეთის იმპერიის მიზანი თავისთავად ცხადია, გახლავთ თავისი მართლობის უზრუნველყოფა და გარკვეულწილად აი ამ იდეის, კავკასიელთა ერთიანობის იდეის მოშლაც. და რაც გამეორებ ნაწილობრივ განხორციელდა კიდევაც. პირველ რიგში შეიცვალა მართლობის ფორმები და სისტემები, ამან გავლენა იქონია მეორე უკვე ქცევის მოდელების და ურთიერთობების ცვლილებაზე. ერთი თვალსაზრისით, აი გარკვეული მოსაზრება ასეთიც არსებობს, რომ ეს ყველაფერი იმ პერიოდისათვის გარკვეული მოდერნიზაციის სქემის ჩარჩოშიც ჩდებოდა. ალბათ ასეც იყო, უბრალოდ მოდერნიზაცია მასში ხორციელდა და მშვიდობიანად, როდესაც აი ძალისმიერი მეთოდები და ხერხები არ არის გამოყენებული, მაგრამ როდესაც აქ სამხედრო ძალის და ასე შემდეგ დემონსტრირებით ხდება ზეწოლა, თავისთავად ცხადია, რომ სხვა ფორმებს იღებს და ეს ენერგია, რა ვთქვათ, გარკვეული წნეხის ქვეშ ექცევა, ცდილობს მერე გამოსავალი სხვა მიმართულებით იპოვოს. თუმცა ჩანაცვლება ყველა შემთხვევაში ვერ მოხერხდა. პრობლემა შეიქმნა ისიც, რომ მერე უკვე საბჭოთა პერიოდში არა თუ ზოგადად ამ ტერიტორიული ლოკალური ჯგუფების კულტურული ყოველდღიურობის ცვლილება მოხდა, არამედ მთლიანად დაიწყო ცვლილება, ან ცდელობა იმისა, რომ ზეწოლა მოეხდინათ ღურხირებულებათა სისტემაზე და მსოფლმხედველობაზე. იმ მთავარი ინტერესიდან, რომ შექმნილიყო საბჭოთა საზოგადოება და ჩამოყალიბებულიყო საბჭოთა ადამიანი, რომლის ყოფაშიც თითქოს და აღარ ჰქონდა ადგილი აი ეთნოგრაფიულ წარსულის, ვთქვათ, მახასიათებლებს. და იქნებოდა ეს დაკავშირებული იმ კონკრეტულ რეალიებთან, რაც მე ჩამოვთვალე თუ სხვასთან. და ამ ყველაფერმა ტრადიციული ყოფა თავისთავად ცხადია, რომ ძირეულად შეცვალა. შემდგომი პერიოდი, ეს უკვე თანამედროვე პერიოდი, დამოუკიდებელი სახელმწიფოების გაჩენის პერიოდი და აქ ახალი პრობლემა გაჩნდა, კერძოდ ეს პოლიტიკურზე მეტად იყო სწორედ მინიმალიზაცია იმ სივრცისა, სადაც ადამიანებს ურთიერთობა შეეძლოთ, ერთმანეთის შესახებ ინფორმაციის მიღება და მეტიც შემდგომი გარკვეული კავშირების უზრუნველყოფა და გამტკიცება. ანუ ეს გახლავთ საზღვრების პრობლემა. საზღვრები, რომლებმაც ერთი მხრივ დაძაბულობის მუხტი შეიტანეს სხვადასხვა ტერიტორიულ ლოკალურ ჯგუფებში და მეორე მხრივ გაჩნდა სახელმწიფო საზღვრები. და ახალ სახელმწიფო საზღვრებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ გარკვეული რეგულაციები არსებობს მიმოსვლისა და შესაბამისად ის თავისუფალი მიმოსვლის არხები, რაც ტრადიციულად არსებობდა კავკასიის რეგიონში, აღარ არის ასე ღია და ხელმისაწვდომი. და ამან უბრალოდ კომუნიკაცია გარკვეულწილად შეაფერხა. თუკი თავის დროზე და ეს იქნებოდა მე-19 საუკუნე თუ უფრო ადრე, იგივე საქართველოს მთიელები ძალიან ინტენსიურად ჩრდილოკავკასიელის მთიელებთან ურთიერთობდნენ, დღეისათვის ეს შეუძლებელია იმის გამო, რომ სახელმწიფო საზღვარი არის ჩაკეტილი და ესეთი იოლი აღარ არის აი ამ მიმოსვლის განხორციელება. შესაბამისად ყოველდღიურობას გამოაკლდა ეს ურთიერთობა. თუმცა მაინც არსებობს გარკვეული არხები საურთიერთო, მაგრამ აი ამ გარკვეულმა წყვეტილობამ შედეგად მოქცა ის, რომ გაჩნდა არათუ სხვაობები ეთნოგრაფიულ ყოფაში, არამედ გაჩნდა სხვაობები აღქმებში. გაჩნდა ასევე გარკვეული ვაკუუმი ცოდნისა და ინფორმაციისა, თუ როგორ ცხოვრობენ ადამიანები საზღვრების სხვადასხვა მხარეს. და ამან გამოიწვია გარკვეული გაუცხოება. გაუცხოება ყოველთვის არის ხოლმე საფუძველი იმისა, რომ სხვადასხვა ტიპის
უნდობლობის მარცვალი გააჩინოს და ბუნებრივია რომ მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის ეს არ არის მაინც და მაინც მომგებიანი და ხელსაყრელი გარემო. აქ ასეთ სიტუაციაში ვერც შეჯიბრებითობა ვითარდება და ვერც თანამშრომლობა ღრმავდება. მეტნაკლებად ეს შენარჩუნებულია და განსაკუთრებით ეს ეხება ისევ და ისევ იმ ჯგუფებთან ურთიერთობას, რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზეც სახლობენ და შესაბამისად მათი მეშვეობით არსებობს გარკვეული არხები ინფორმაციის გაცვლისა და ეს ჯერ კიდევ მოქმედებს. თუმცა კი თანდათანობით იკლებს ამის საშუალებები, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც რაც ტრადიციული იყო, ის არის აღსადგენი. თავისთავად ცხადია კულტურაზე საუბრისას, აი ასეთი მიმართებები წარმოუდგენელია, არ მუშაობს, იმიტომ რომ ბუნებრივი განვითარება გახლავთ ის, რაც იძლევა საშუალებას, რომ კულტურამ ფუნქციონიროს ისე, როგორც ფუნქციონირებს და თანაც ამა თუ იმ კულტურულმა ჯგუფმა თავისი თავი სოციალურ ერთობადაც შეინარჩუნოს. და ხელოვნური ჩარევები იწევს დამატებითი სხვადასხვა პროცესების გაჩენას, რაც ძირითად შემთხვევაში ისე დაძაბულობის კერები ხდება ხოლმე და არა მშვიდობის უზრუნველყოფის პუნქტები თუ შეხვედრის ადგილები. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ესეთი მსოფლმხედველობრივი დამოკიდებულება, რომ მშვიდობი ჯერ ერთი რომ სავალდებულო და აუცილებელი და სასურველია და ამის გარდა რომ ეს შესაძლებელია, ჯერ კიდევ არსებობს. მე ვახსენე რომ განსაკუთრებით უფროსი თაობის ადამიანებში, აი ჯერ კიდევ არის ცოცხალ მეხსიერებაში ის ყოფითი ურთიერთობები, რაშიც თვითონ იღებდნენ მონაწილეობას. შესაბამისად ეს ხდება საფუძველი გარკვეული ხედვების ჩამოყალიბებისა ამ თუ იმ ეთნოკულტურული ჯგუფების მიმართ. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს 21 საუკუნეში ახლა უკვე ახალი საკომუნიკაციო არხები ჩნდება, ახალი არის ხედვები, მიდგომები და მოდელებიც, როგორ უნდა განხორციელდეს ურთიერთობა ჯგუფი შიგნით, ჯგუფთა შორისი, რელიგიურ ჯგუფებს შორის თუ ეთნოტერიტორიულ და ეთნოკულტურულ ჯგუფებს შორის. და თავისთავად ცხადია, ეს ტრანსფორმაციის პროცესი არ არის უმტკივნეულო, ხანდახან ხანგრძლივ პერიოდებსაც მოიცავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის საფუძვლები, რაც არსებობდა, რიგ შემთხვევებში ხანდახან ახალი რეალიების გააქტიურებას ან ახალი გარკვეული ეთნოგრაფიული მახასიათებლების გაჩენის საწინდარი შეიძლება გახდეს. ახლა ერთიანობაში რომ წარმოვიდგინოთ, ძალიან ბევრი რამ იყო საფუძველი იმისა, რომ კავკასიელებს ყოველდღიურობაში ერთმანეთი გაემხნევებინათ, ხარში დადგომოდნენ და ისე წარემართა თუ დაეგეგმა თავიანთი ყოველდღიურობა, რომ ფუნქციები ყოფილიყო გადანაწილებული, მათ შორის რესურსების გადანაწილებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თუ კი მთიან რეგიონებში დაუშვათ სახნავი სათესი, საძოვრები არის ნაკლები, საჭიროა მათი ეფექტურად მოხმარება ისე, რომ მოხერხდეს თქვათ მშვიდობიანად გამოყენება ამ რესურსებისა. და აი ესეც იყო ეს ეთნოგრაფიული ყოფა ნიმუში იმისა, რომ ის ელემენტები, რაც შესაძლებელია სტრუქტურული კონფლიქტების წყარო და მიზეზი გამხდარიყო, ასეთად კი არ იქცა პირიქით, ისინი გამოიყენეს იმ ფაქტორებად, რომ აი ურთიერთობის სივრცეები, გარკვეული ასეთი არეალები შეექმნათ, სადაც აი ეს გაცვლა, ურთიერთთანამშრომლობა იქნებოდა მშვიდობიანი. და დღევანდელობას რომ დაუბრუნდეთ, ისევ გავიმეორებ, არაფერი ამაში არც უცნაური არ არის და არც ტრაგიკული, რომ კულტურები ყოველდღიურობა იცვლება დროის შესაბამისად, ხდება არათუ მოდერნიზება, არამედ ბევრი რაღაცის გადაფასება თვითონ კულტურის შიგნით და შესაბამისად ეს გავლენას ახდენს მერე სხვებთან, სხვა ჯგუფებთან მიმართებაში ქცევის მოდელების, აი გადახალისების, ახლებზე ფიქრის და ახალი სტრატეგიის და ტაქტიკის შემუშავების. ეს ასეც უნდა იყოს. უბრალოდ თუ კი საფუძველი არის ცოდნა, რომ შესაძლებელი იყო მშვიდობიანად გვეცხრობა ხანგრძლივი პერიოდების მანძილზე და თანაც აი ამ ცოდნას გავამყარებთ იმ მაგალითებით, რომ განსხვავებულობა, აი არანაირი განსხვავებულობა არ შეიძლებოდა გამხდარიყო საბაბი კონფლიქტისა და პირიქით სწორედ ეს განსხვავებულობა შე
შესაძლებელი იყო ქცეული იყო ინტეგრაციის მაჩვენებლად, ხო? თუ ეს შესაძლებელი იყო მე-18 საუკუნეში ან მე-19 საუკუნეში, უფრო მეტად არის შესაძლებელი დღეისათვის. Და ერთადერთი საფუძველი ამ ყველაფერს შეიძლება ქონდეს მეტი ცოდნა ერთმანეთზე, ინფორმაცია ერთმანეთის შესახებ, რელევანტური, ავთენტური, აი მართლაც რეალობის ცოდნა. Და ამის საფუძველზე უკვე შემდგომი სამოქმედო სტრატეგიების შემუშავება. Ძალიან დიდი მადლობა.